მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში ვისწავლით ცხრილის მონაცემებით ავტომატურ შევსებას და CIS გამოყენებას და შექმნას. განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც სურს უჯრედში არსებული მონაცემის გამეორება მეზობელ უჯრედებში. ამ შემთხვევისთვის მოდით ავდგეთ და ერთ-ერთ უჯრედში ჩავწეროთ ჩვენთვის სასურველი მონაცემი, რიცხვი ან რაიმე სიტყვა. მაგალითად იყოს ტექსტი. იმისათვის, რომ შევძლოთ აღნიშნული ტექსტის გამეორება დანარჩენ უჯრედებში, დავაფიქსიროთ თავდაპირველად შეტანილი მონაცემი, შემდეგ მოვნიშნოთ უჯრა, სადაც აღნიშნული მონაცემი შევიტანეთ, მაუსი მივიტანოთ უჯრის მარჯვენა ქვედა კუთხეში მარკირებულ წერტილზე, ისე რომ გაჩნდეს შავი ჯვრის ფორმა. შემდეგ დავაკლიკოთ მაუსი და გავავრცელოთ ტექსტი ჩვენთვის სასურველ უჯრებში. ბოლო შესავსები უჯრედის მიღწევის შემდეგ აუშვოთ ხელი ხილავს. ხედავთ, რომ ყველა უჯრედში უკვე წერია ჩვენს მიერ პირველ უჯრედში შეტანილი ტექსტი. ანალოგიური წესით შეიძლება განმეორდეს მეზობელ უჯრედებში პირველი ორი უჯრედის შემცველობა. მაგალითად, თუ შევიტან ერთში ლათინურად დავწეროთ text, numerous numbers, მოვნიშნავთ ახლა უკვე ორივე უჯრედს და კლავაც მარჯვენა ქვედა კუთხეში მივიტანთ მაუსს, ისე რომ გაჩნდეს შავი ჯვრის ფორმა და გავავრცელებთ ჩვენთვის სასურველ რაოდენობაზე. ხედავთ, რომ ყველა უჯრედში ჩაიწერა ტექსტი და ნამბერი. მეზობელი უჯრედების ავტომატური შევსებისას გარკვეული კანონზომიერებით ცვლილებას ექვემდებარება ისეთი მონაცემები, როგორიცაა რიცხვითი ინტერვალები, თარიღები, თვეების აღმნიშვნელი სიტყვები და ტექსტების ბოლოში მიწერილი რიცხვები. მაგალითისთვის, ერთ-ერთ უჯრაში ჩავწეროთ რიცხვითი მონაცემი 12 და მოვახდინოთ უჯრედ მაგალითისთვის ერთ-ერთ უჯრედში ჩავწეროთ მონაცემი 12 და მოვახდინოთ ამ უჯრის გამეორება დანარჩენ მეზობელ უჯრებში. იმ შემთხვევაში, თუ მსურს, რომ რიცხვითი მაჩვენებელი ყოველ უჯრაში გაიზარდოს, შემიძლია შევასრულოს შემდეგი ბრძანება: fill series, რაც ნიშნავს, რომ მონაცემი ერთის ბიჭით გაიზრდება მითითებულ უჯრედამდე. ხო, იმ შემთხვევაში, თუ ერთ-ერთ უჯრაში მაგალითად შევიტან რიცხვ 15 და მსურს, რომ მის ქვემოთ არსებულ სტრიქონებში რიცხვითი მაჩვენებელი გაიზარდოს 3-ის ბიჭით, ამ შემთხვევაში მოვნიშნავ იმ უჯრედს, სადაც წერია რიცხვი 15 და home menus editing ჩანართში არის fill ბრძანება, სადაც ავირჩევ series და გაიხსნება შესაბამისი დიალოგური ფანჯარა, სადაც series-ში ავირჩევთ ეს ბრძანება მოქმედებდეს სვეტზე თუ სტრიქონზე, ანუ row არის სტრიქონი, ხოლო column არის სვეტი. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ სვეტი. Type-ში ვუთითებთ როგორ მოხდეს ზრდა, ანუ linear არის არითმეტიკული, growth არის გეომეტრიული, თარიღის ტიპის და ავტომატური შევსების მწკრივის ტიპი. Step value-ში ვუთითებთ რამდენის ბიჭით მოხდეს მონაცემთა ზრდა. მაგალითად, გაიზარდოს 3-ის ბიჭით. ხოლო stop value-ში ვუთითებთ რა იყოს მაქსიმალური მნიშვნელობა, რომელიც უჯრაში ჩაიწერება, ვთქვათ 80-მდე. და okay, relax-ზე დაჭერით, შეივსება ეს მონაცემები. 15, 18, 21 და ვხედავთ, რომ ბოლო არის 78, რადგან მე მივუთითე, რომ მაქსიმალური უნდა ყოფილიყო 80, ამიტომ 78-ისთვის, რომ კიდევ 3 დაემატებინა, უკვე 81 იქნებოდა და 80 აღემატებოდა, ამიტომ ბოლო მონაცემი არის 78. ავტომატურ შევსებას ექვემდებარება არა მარტო სვეტები, არამედ სტრიქონებიც. იგივენაირად მონაცემი შემიძლია დანარჩენ სტრიქონშიც გავწეროთ.